ამ ქალების ჯგუფს ბუჩის ჯადოქრებს ეძახიან. მათ უკრაინაში საომარ მოქმედებებში ჩართვა ორი თვის წინ გადაწყვიტეს და მას შემდეგ სამხედრო სწავლებას გადიან. სწავლობენ როგორ ისროლონ ტყვიამფრქვევიდან და ჩამოაგდონ შაჰედის დრონები. ბუჩის ჯადოქრები ამბობენ, რომ ომში მხოლოდ კაცები არ უნდა იბრძოდნენ. Ну, в нашей стране война. ჩვენს ქვეყანაში ომი დიდი ხანია მიმდინარეობს. ამ დროში ჩვენ გავიაზრეთ, რომ ომში მხოლოდ კაცები არ უნდა იბრძოდნენ. სამხედრო პროფესია ქალებსაც უნდა ჰქონდეთ იმისთვის, რომ ჩვენს კაცებს დავეხმაროთ, რადგან ახლა ისინი ყველაზე რთულ ადგილებში იბრძვიან. Воювати треба і жінкам мати військову професію. Без нас ця війна. Ეს ომი ჩვენ გარეშე არ დამთავრდება. ყველა ქვეყანა გვეხმარება. მთელი ევროპა ჩვენთანაა. ჩვენც მათ ვაჩვენებთ, რომ ჩვენს მიწას ვიცავთ. დახმარება გვჭირდება. სიმამაცე, ძალა და გამბედაობა არ გვაკლია. მე აღარ მინდა ჩემი შვილი შიშისგან ტიროდეს. Мы захищаем нашу землю. Нам допомога потрібна, мы справимся, але нам потрібна допомога. ფნების ფარგლებში მოხალისე ქალებმა ისწავლეს იარაღის აწყობა, სროლა, ტერიტორიის შემოწმება და ბრძოლის ველზე მაქსიმალური სიფრთხილის გამოჩენა. ამ ქალებს ტრაგიკული ისტორიები აერთიანებთ. ყველა მათგანს ომში ოჯახის წევრი დაეღუპა. სწორედ ამ ტრაგედიამ მათ საომარ მოქმედებებში ჩართვის გადაწყვეტილება მიაღებინა. რუსებზე საშინლად გაბრაზებული ვარ. კამერასთან ვერ ვიტყვი იმას, რასაც მათ სინამდვილეში ვეძახი. 2022 წელს ჩემი ქმარი, მისი ძმა და დედა ჩემი დაიღუპნენ. სწორედ ამიტომ გაბოროტებული ვარ. ზოგიერთი მათგანი მოხალისეებს რამდენიმე კვირის წინ შეუერთდა. Все девчата, которые сюда приходят, ყველა აქ მოსულ ქალს ერთი რამ აქვს საერთო. მათ საყვარელი ადამიანების დაცვას ურთ. ისინი პასუხისმგებლობას გრძნობენ. ისინი არამხოლოდ ოჯახის წევრებს, არამედ ქვეყანასაც იცავენ. Відповідальність. Вони захищають не тільки своїх рідних, вони захищають країну в їх. Слава нації! Слава! Наші мобільно-вогневі групи